Aramzan. Rada martkho ganagebis is operatori misad aris. Kargit. Aba shemovida msakhiobebi. Msakhiobebi shemovida. Shemovida msakhiobebi. Aba moemzadet ganagebistvis zada vart, kho? Idev ertkhel minda agixnat siujeti. Ra khdeba, viqebt seriozul anekdots. Anekdots viqebs evs, esda iki. Kali da katsi uchkebshi arian dakavebuli seksit. Me da ki. Andros shemodis garemos datsvis inspektori. Da rasaketebt ak am nakrdalshi rogor sheidleba set ragatsebis gaketebo tsamodgebi shende unebi ra iqo shegai katso. Da tuta khuar var kaltan var. Ah, გასაგებია. იგან დაბას, ეს უნდა იყოს საუკეთესო გადაგებული. კანის ფესტივალი უნდა მოვიგო, გეუნები ამ ანეკდოტი. ვიგე, ოსკარ უნდა იგე, ოსკარ, ფესტივალი, ოსკარ. შარშან არ მქონდა ჯიბეში ოსკარი. არ მქონდა ოსკარი ჯიბეში, საგამომიყვეხეს ეს ლალალენდია თუ რაღაცა ჭერო. ჩამიყვეხეს. ამას დავანცა, ეგეთი ხარ. ჩიტერაგვი. დებია ყავს, აი და ბარემ ხუთას რომ მოგწია, ხო ეს დებია ხუთაისელი. გადაიღო ძიკი კუბოი განავ, არი განავ, არი განავ და ბარემ მიმას. დაი. წინა წავიდა. გასაგებია, მაგი შე რაღაც. ეს. მე შე ბუჩკის ფორმა არ შეგიკერი, ახალი. კი შემიგერე, შეიძლება მე ჩვენა ზარმა მიაფსა გუშინა მე. ალკა და არა თარი ყოლა არ გაშრა. შე გაგიშრა ტვინი გაგიშრა შე. დავა მოემზადეთ ახლა თქვენ გადით. გავიდე. გადით თქვენ და როცა დაგიძახებ ჩემოდი. კი ბატონო. კი ვიწყე. და მოგიდი ახლა შენ იმას და დადექი ბუჩკი ხარ შე. სულ ბუჩკი დახერო ვარ. ერთხელ ხო შეიძლება მიმიშვა ვიწყას და გასა. დადექი ბუჩკი ხარ თქო გეუნები. ბუჩკი და ეგ. დადგები მაგ და ხო იცი რო შემოვა ეგერი რო შემოდის მასში გადაწევ გადაიწევი ასე ბუჩკი რო დაინახო სიკრა ხდება. ცოტა იგეთ მიიცი. ჰე, დავაი მომზადა ხარ ხო? კი. მომისმინები ჯო. რატო იხედები ახლა ჯერ იქეთ? ბოლომდე შევიგზნო სიუჟეტი, იმიტომ ბოლომდე არ უნდა სიუჟეტის შეგრძნობა, როცა შემო ეგერი გადაიხედავ მაშინ. გასაგებია, ხო? აბა ყურადღებით. მადორ, შემოვიდა გალი და კაცი. შემიდივარ. აა, შორს არ მივდივარ და აქვე მივდივარ. აა, ისიც მე აქვე ვერ დავწოდე. სტოპ. სველია, ნაწვიმარია, მე აქ არ შემიძლია რა ბატონო რეჟისორო. არ შეგიძლია, კაცო, რას ქვია, არ შეგიძლია. შედი და დაწეკი, ეხლა იქ. სველი კი არა, თუკიდან გამატანი აუში, მიმიში, როგორ მიმიში? როგორ მე მეძი მუნჯური როლი. მუნჯური როლი და თვითო. აი, ამას თუ მე ექნება, ხისამოღებისავი. რაღაცები რა ჯერდე, ვიცი, შე ბუჩკი ხარ და დაეთი, ბატონო ბუჩკი ხარ და დაეთი. იმი, ერთხელ ის. შედი, გოგო, შედი და დაეთი. ვერ შევალ, ვერა. რას ქვია, ვერ შეყვალ, შედი თქო. ბატონო რეჟისორო, მე ამ ბუჩკებში არ ვიკოტრიალებ გეუბნები. რას ქვია, რატო? ამ ხელა არტისტი ხალი ამ ბუჩკებში არ ვიკოტრიალებ. რატო თქო, რატო გამაგრე? რატომ და მე გენაცვალე, მოს ფილმის და ლენ ფილმის ბუჩკებში მაგ ნაკოტრიალები. შედი, რა იქნება, განადა, შედი და აწეკი, რა იქნება? ვერ დავწვევი, თან ეკლები ტრია. აი, გადავიხე დავინახე. მერე რა, ეგლები როგორ გადავყრი მეკლებს და დაწექი გეუბნები. იცით რა, ისედაც 20 ლარს მიხდით თვითო გადაღებაზე და არ მიღირს 20 ლარად მე ესა. გოგონა, დამაჭირა ფრაკი აკლა იქ მაზონზე. აი, ხო ჯანდაბას დაგიმატებ იმ 3 ლარს და მოგცემ 23 ლარს. გამდესმომცემ? 23 ლარს. 23 ლარს. ახლა 3 ლარი. არა, ბიჭო, კი არ უნდა იცოდე საკუთარი თავის ფასი. შედი. შედი, შედი. ბარო, უშო, ბიჭო. და ერთი სიტყვა. ამავინე. მოდის ბიჭო, გაფეცე, ყოლებ. წეხან ვიყავ, ბიჭო. არ ვიყავ, წეხან აგანა. რა შევე, ბიჭო, რაფერ ხარ, სიმონ არიქა, ბიჭო. ხე, ვიბზანდები, ბატონო. აუ. ზანდები, ახლა მე ცოტა მეკლია, სიმონ ზანდება, დამეწყო, არა, საკანე ზანდებიო, ბიჭო. გაგრევათ, არა, ბატონო, თქვენ მინა. დებავს თუ არა მკითხავს ვინმე, მე ნება, საკანა. სად? რაგინა, რა რომ შეიძლება, გამანებეთ, ამი რაგინა, ვინ აკარ, მოგაცო, გეკითხე. რო შე აგიხსნი, აგერ მე იცი, აგერ ბატარახანი, კაროჩე, მე სხვა ანეკდოტი და რა, გიგე, იგი რო არის, ბოლოში ფრაზა სიმონ, მიუგოენა მოსრებული ჯიჯიკიაბო. ე მაგი ვარ სიმონ, ენა მოსრებული ჯიჯიკიაბო. სიმონ ვერ ვისვენე, ბაგანა, აბატა, აბატა. აბა ვისურდო, ბიჭო. მაგი ვარ სიმონ. აბა დავედი, კარგად იყავით, ბიჭო. კარგად იყავი, კარგად. კარგად იყავი, თუ არა ცუდად ვიყავი, რო ისმია ხო მომდის, ბიჭო. ბიჭო, გადამერია, ვინ არის ეს? აბა მოემზადეთ ყველაფერი გადავ. აბა თალი და კაცი წავიდა მადორ. მოდი. ვაი რა დედა!
რა გამაგები ვაიდეთ როდისი გვა კადრში გამაგები როდისიყო რკოებს ვაგროვებდი და მეთქი ერთად დავყრითქო მე რკო არი გოგოეს დავა დავიდა როდის ვიღებ ჩემ ანეკდოტს გამაგები ერთი ხო შეიძლება რომელი ხარ შე აი ისავა რა მგელი რო კურდღელთან სექსუალურ კავშირს დაამყარებს აი ბუღალტერიასაც შეგვეტენაო ე მაგივა მაცადე მე რა ბიჭო ხო ხედავ გადაღება რომ სადგეჩქარებ ერთი გამაგებია თუ მეჩქარება აბა არ მეჩქარება ხუჯერ გამატარა მგელმა რეპეტიცია აღარ შემიძლია მე ტიტო მიდი და მოვხშები რაც უფრო მომარე მოვხშები მალე გადაგიდო მიმიშ აი ისლა ისლა მგელი აი ისლა იქ ის რომ არის ხული. დაჯერდი ბიჭო, ჩე ბუჩკი ხარ ხო ბიჭო? არ მინდა ბუჩკი, არ მინდა. დაჯერდი ბუჩკი. ბუჩკი და ყახი. ბუჩკი. თავიდან ვიწყებ. თავიდან. აბა მოემზადეთ? თავიდან. თავიდან ვიწყებთ. მე აქ ვარ უკვე. აა, კი ბატონო. აბა მოემზადეთ? მატორ! ჰეი! სტოპ! ბიჭო, შენ რა გითხარ ბიჭო მე? რო შემოვარ? ეგერი მაშინ უნდა გადახედო, ამგეს ხარ გითხარი? რასატრიალებ ამ ბელოტთან ზიგიტაკე? კაცი რა ზიფიქრებს ხალხი ახლა ქალს რატო აგორი ტრაკი ვარი ფიქრე? დაჯი მუჩი რეჟისორო ისა ჯუნგლების ანეკდოტს როდის ვიღებთ ჯუნგლების? რომელი ჯუნგლების? ჯუნგლების მე რო ვარ და მაცალე ხო ხედავ გადაღება რომ აქ სიმიცკი არ მშვია აბა გადაღება მაგ და მაცალე და გადაგიგე ვიცი მარა ის თავარი გმირი ყავს ქვაბში ჩაგდებული და ჩაიხარშება ის კაცი თუ არ იმასქენია და არჩები ობოლი მე გუბოლ ნადა დარჩება. мама ჩემია მთავარი გმირი. აი მოვალ ახლავე გენაცვალე ცეცხლი გამოუნელე ცოტა და კარტოფილები შეყარე, კარტოფილი შეიწევ ამასაბაში. არ დაუკლე ხაჭა. ხო, მოუკლე, მოუკელი ცოტა. აბა არ გინდო. აბა მზათავართ ხო? აბა, ყველა მზათარი. კი. 3 4 მატორ. შემოდი ზეგერი. რა ხდება აქ? სტოპ. რა ხდება აქ? ბიძაშვილი ნახე თუ რანაირ შეძახილი, ე? რა ხდება აქ? ცოტა მკაცრი ხო უნდა იყო, ეს რა ხდება აქ? რას ხედავ შემი თვალები? მე ტი სიმკაცრე გააკეთე და ნაკრძალ რა ხშირად შენ უყურებ ნაკრძალში ამნაირამბავ. კი ბატონო, სო. ხო, თავიდან. ბუჩკი რა, აი, ბუჩკაია? ბუჩკი გაია. მე შემახე ხანდახან, ხო შეიძლება. თავიდან. 3 4 მატორ რა ხდება აქ? ჰა? რა ხდება? აქ ნაკძალი რო არის თქვენ? მე რა გინდა კაცო რა? ქათან ვარ, დაცვა ხო არა ვარ? ე? სტოპ! ჰა? არ ვარგა. არ ვარგა? არ არის кай. რატო? არ არის кай, არ თამაშობ დამაჯერებლად. მეტი რეალურად უნდა გამიკეთო ყველაფერი ხო შეიძლება ითამაშო ცოტა დამაჯერებელი არახა არახა დამაჯერებელი მე გავაკეთო ბატონ რეჟისტორი დამაჯერებლად რა ვიცი უთხარი ჩაულებრივად რო დაცა ხო არ ვარ ქალთან ვარ მეთქი ხო და მე რაღაცა ის როგორ რაღაცა ისე იმნაირად უთხარ ცოტა ცინიკურად ხალხს რომ თხოვ ხოლმე ის ეს ძირ და გამიგეთე თამაშზე დაცა ვარ კი ბატონო თავიდან. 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 კაია ბუჩკი. კაია. თავიდანო, ადე. თავიდანო, კაი. 3 4 მატორ, წავიდა. აა! აქ რა გინდათ? თქვენ რომ ნაკძალი რო აქ არიცით? ა? მე რა გინდა, კაცო, დაცვა ხო არა ვარ, ქათან ვარ. სტოპ. არ ვარ. არაფრად არ ვარგა. ბუჩკი კაია. ხალი კაია. ეგერი კაია. შენ არ ვარქან არაფრად. რანაირად აკეთე, ბიჭო, გამაგებია, რანაირად, ერთი გამაგები. რანაირად აკეთე. არ არის დამაჯერებელი გეუბნები. როგორ წერია სცენარში, პატიცებლო ისე ვაკეთებ, დაცვა ხო არა ვარ მეთქი, ქალთან ვარ მეთქი. უნდა არაკეთებ კაი ინტონაციით, მე. რეალურად არაკეთებ. რა რეალურად თავაკეთ, რა თავაკეთ, რეალურად. როგორ წერია სცენარში, ისე ვაკეთებ ზუსტად. რას აკეთე, ბიჭო, როგორ წეს გეუბნები გამიკეთე უკეთესად, მინდა რეალურად თქო. აკეთე მე პატიცებლო. რეალურად, რეალურად. მე მე რეალურად რა გავაკეთო, კაცო, მასე მეულებოდი შენ წინა ფილმზე, რეალურად, რეალურად და ბუნებრივად და დღემდე ალიმენტებს ვიხდი.
ჩანჩალეს ეს მაძუნგალა კაცი ეს ფუფუ ჩია კაცი ეს ზაზისღარი ბუნძგლი კაცი ეს შეცოს მიხედა შენ ჯობია ფუფუ როგორ მეზისება ირუ არ დამენახა ხა დილიდან არ შეიძლება ხდება როზა რა ამბავია როზა რა ამბავია გალო შენ რა გინდა ჩემს სახლში და გამოდი არ ირამი ახალი არაფერი არ არის იმ გივიამ გაიარა კაცო მოდი ჩემს სახლში რატო ხარ მოდი აგამაგებინე ხა რატო და გუში რო მაისურაძეების სამბის მოყოლისას რო ჩაგეძინა როზა რო ჩაგეძინა სადღა წავიდოდი სანამ ის ამბები ყველაფერი არ გავარკვიე არ დავალაგე და ფარდა არ ამხადე მანამდე არ წავედ და დავჩი კიდევაც აქ მე რა ვერ თქვი შეხალო აქ თუ იყავი ნახევარი საათი გადაგვიძდა უკვე ჭორაობის დაწყება ახლა იძულებული ვარ გელაშულების სადარბაზოს გადავახტე და აგერ ცუცხირიძეების სადარბაზოდან დამხო ჭორა აი აი გოგო ხო და დრო არ დაკარგო ახლა მიდი მიდი ხავ არ დავლიო ხავ ხავ როგორ ახ რა ხდება ახალი რა ხდება შენ ამოვიყევი აცივდა აცივდა ცოტა აცივდა როზა აცივდა როზა შენის თუ გაიგე ო რა აბა რა რა მანანას გოგო რო თურმე იმას გავკეთებია და ყველაფერი რო იმას გავკეთებია ვერ გავიგე ვერ ვერ გავიგე რა საბა მანანას გოგო რო თურმე გავკეთებია მანანას გოგო გავიგე დანარჩენი არ მეც ზარფერი არ მიცი რა ხო და არც მე არ მიცი და ვიფიქრე როზა მხوارისის ხო რაღაც ამბავი ხო არ წარმოვატქვევინო თქო ფიქრობდი ფიქრობდი ო ო ეგარი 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 ისა როზა როზა ის ამბავი თუ გაიგე შენა აბა ნანას ქმარი ნანა ვაჟა ვაჟა ნანა შახტაში რო დაძურება შახტაში შახტაში დაძურება შახტაში რო დაძურება ხო მაგრამ მე შახტია ეგ ხო ვიცი რომ მე შახტია მაგრამ თავარია ხო დაძურება რა რატო დაძურები რატო დაძურება რატო დაძურება ო ო ეგ ამბავი თუ გაიგე კაცია ხა რატო დაძურება ეგ ამბავი ნანას უნდა უთხრათ ნანას უნდა უთხრათ ნანას უნდა უთხრათ ლალის ვატკვევინოთ ო ო ო ო აბა რა ვაიმე შენ თუ იცი მანანა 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 მეორე სართული ო ჯადოებს რა კეთებს ო ეგა ეგა მერე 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 ჩემი ორი თვალი თუ არ დამენახა გუშინ არ დავეჯერებდი ვინმე რაო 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 შუა ქუჩაში იდგა და შვიდლარიან შაურმას ჭამდა დედა ჩემი მართლა კაცო აჰა აჰა მე კიდე მაგაზე როგორი кай წარმოდგენა მქონდა ეგ არის ხალი რო შვიდლარიან შაურმას შეჭამს ის ხო სხვა რაღაცასაც იკადრებს როზა ჯარჩ ვიბარებ ვიბარებ ჯარჩ ჯარჯ ვიბარებ, ვიბარებ. ჩვენ არ გაწუხებს ეს ხმა ეხა დავიჯერო. ვიბარებ ჯარჯ, ჯარჯ ვიბარებ. აი, ამას უნდა გადაუხდეა. ჯარჯ. აი, მე შენ რა შეაწუხე, კაცო, გული ყოველგან ჯარჯ ვიბარებ, ჯარჯ ვიბარებ ზახილით. ეგრე თელი უგლის ამბებს ვიბარებ, მე ვარა, კი არ გამოდივარ და მყვირი ვარ. შენ ჯობია, შენ ცოს მიხედო, რომ დაგოზაო საკეთ და ფეხები რა გაწეულე. რაო? ბოზიო. შენ ცოს მიხედე. ბოზიო, მაგას მო ოშენკაი. ო, კარგად ვთქარ, კარგად. ოჯახისთან კარგად ვთქარ. ძალიან ძნაჯახი. სხვა რა ხდება? როზა რა ამბებია სხვა? ო, გამარჯობა, მოდი. როგორ ახართ, აბა? კარგად, მეც კარგად. ესე იგი, რატო გაწუხებდე? ვაჟა როგარ დაიცვალა იცით ალბათ, ხო? უი, რა მითხარ. ხო და 30-30 ლარს კრიბავ და თუ არ გაქვთ, ნუ როგორც ვიცეს ვისაც როგორ გაქვთ, ისე დადებით. მაგალითად, ციცო 100 ლარს უდებს. აა, ციცო უდებს 100 ლარს? კი. რა მაგის პასუხია ეხლა და ჩვენი კორპუსის თავმჯდომარე რო არის თუ გაიგეთ მოზანდარა კაცი რო ყოფილა ეგა ო ო მოზანდარა გაქანებულის ერთი ვინ ხარ მე შენ ახარ კორპუსის თავმჯდომარე ხო არა პრობლემა ხო იმედზე გადამაკეთებდი ერთხელ არც ეგ არ არის პრობლემა ხო ნუ კაი ეხა გავალ მე და მე რა მოგივლი თუ გექნება დადეთ რა ვიცი მადლობა ყავისთვის კარგად იყავი გენაცვალე ოდი როზა. ჰო.
როზა ციცო რატო დებს ასლას ეგ ვერ გავიგე ერთი რატო და გეტყვი რატო რატო და სიცოცხლეში ვაჟაუდებდა ხო ხო და ახლა უნდა რომ პატივისცეს იქეთ აი მაგით არა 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 მაგ რაღაცა სხვა ამბავია როზა ესე იგი ეგენი ერთად იყვნენ ერთად იყვნენ ერთად იყვნენ და ეხლა ამასა პატივისცეს ეს ეგ ამბავია ეგ ამბავია ეგ უნდა ვთქვათ ეგ უნდა ვთქვათ ხმამ ახლა აი დაჯო რაღაცა უნდა გთხოვო აი მე ფული არა მაქვს ახლა. არა, ბანკი რაც მქონდა გავისტუმრი, აგე მანქანა დავაფარეთ იმან. ხო, ხალო მომისმინე. ხო, რა. ნინათესავი გოგო არის ჩამოსული. უი, გამოაგდეს. არა, გოგო რა გამოაგდეს, მაცადები მას ისე მომაყოლა. ხო. ხო და შენ რო იცი, კარგად ლამაზად ჭიქაში ჩახედვა ყავაში, მინდა რომ ჩაუხედო რა. აი გოგო არა. ხო, მომიწინდი და შულიშვილი, იზოლდასი. ხო, მოვიდეს, ვნახოთ აბა. ხო. ვნახოთ ახლა დიდი ხანია მე არ მას მიქნია. აი, გაიხსენება. როზა, როზა, რა გამახსენდა? ჩვენთან იცი ვინდა დის? ვინა? ის რო არის, ისა ისა. ისა. ვინა, ვინა? პარლამენტარი რო არის, პარლამენტარი. ვინა, ვინა? აჩო, აჩო. აჩო, აჩო, აჩო. თალაკვაძე. თალაკვაძე. ეგა სათხაცა, ადიოდა ჩადიოდა. ადიოდა ჩადიოდა. მე ვეღარ მოვკარით. გელასთან დადის მეექსესე. მეექსესე. გელა, გელა, გელა. გელა, გელა, გიშპოეტა. გიშპოეტა. რა უნდა? ერე, მე და ხმამ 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 ხმამ. მერე გამოთქვი. აჩო და ეგ. აჩო და გელა. ო, ო, მაც ხამბავი არის. მაც ხამბავი არის. რასაკეთებენ ის ლექსები რა თუნდაც? რა თუნდაც და ქალებს უწერენ ალბათ. ო, ეთყობა და აბამენ. აბამენ, არასწორად აბამენ ქალებს. ხო, ეგ არის. აი მე. აი. და ხდება, ქალო, მითხარი. საწყალი ხათუნა ხო გახსოვს? ხათუნა, სარტიჭალელი. უი, აი ეგ უბედური, მაგას ხო ფიბრობა დაემართა მაგას. აი რა მითხარი. ჩაიქრია მთელი ორგანიზმი. უი, რა მითხარი. მთელი ორგანიზმი ისეთია მომსპარია. დედამისი ნახე, გუშინ წინ გაგიჟებული არის ქალი თურმე. საწამლავი დაულევია, საწამლავი რა აბა, რას მოესწრო ქალი, რას მოესწრო? დედისთვის ხო იცი ეგა რა არის ეგ ამბავი? ავთომ, ავთომ რა გაუკეთა? ეგ ხო მაგა ხო გაზედა ყველაფერი. მოთამაშე იყო იგროვშიკი, აწკაპუნებდა იქ რაღაცეებს, რაღაცეებს. აი ვიცი. ხო, ხო და გაზედა ყველაფერი, გაზედა, გაუზედა ქონება, რაც კი რამე ებადა. აბა, ბარდა ეს ხათუ, ეს დედამისი თვითონ არ იყო ცუდი ქალი. ახალგაზრდობაში დაბოსაობდა ეგა ცოტა. მე ვიცი, რაც ამაქ მენანახი ჩემი თვალით, მაგრამ სამაგიეროდ მე ოჯახი ეჭირა. კარგად მიუძღოდა, კარგად მიუძღოდა ოჯახი. დედა რა ოჯახი გაფუჭდა და დაინგრა და აბა დედა რა მიხარი? ეგ არის ეგ ასაჯარი ხათუნა. ჰა? ვინ არის ხათუნა? ვიზე მელაპარაკები? მე რა ვიცი ქალო ვინ არის? უბრალოდ ახლა ახალი ამბავი რომ ვერ გავიგე ავტომატურად წამოვიდა ეს ისტორია. ხო, ხო, რა ხნა? ახლა დაჭო, კიდე მელაპარაკე ახლა მარტო ყავა და კარტოფილი გიყურო? ხო, არ გამოდის სვანაი. აი ეს ვინ არის? ეს თუ ის არის ახლა ფულზე კიდე გავგიწევი. ეკა დედა! გამარჯობა როზა დედა. როგორ არის? კარგად. დედი გამომენატრე. მოდი, მოდი, მოდი. გამარჯობა ეკა. გამარჯობა. რაჯო რო გეუბნებოდი წეღან. როგორ კარგად. ეკა თხოვდება ახლა. ხო და მინდა რომ ჩაუხედო ჭიქაში, რაღაც არასწორი ნაბიჯი არ გადადგა, აი არ გაუბედურ. ხო. რა კარგი გოგო ხარ შენ, რა კარგი გოგო ხარ. აბა რამდენი ჩაუყარო? ხო, ხო, ხო. აბა, აბა, ექსიკოზი ჩაყარე. ექსიკოზი. აბა, სქელი ნალექი მინდა როზა რო ტრიდეში უნდა უმკითხაო. და кай გოგოა. ცოტა ურა არ მომწოს, მაგრამ არ შედიში. ვაი, რატო? არაფერი არ არის. სიას ეგრე. აბა, ათაკი ბოროტი თვალი არის. როგორ ხართ მომიყვი? აი, მე მოვალ ეხლავე, მოვალ. აჰა. აჰა. მადლობა. ძალიან კარგად დაიიღე და მე კარგად მოურიე, რომ. კი, კი. ხო, ჯერაკეთ მე რე იქი. მოყევი ახლა ახალი ამბები კითხე ბავშვს. გაყედა, მომიყევი, აბა რა ხდება ახლა? რა ვიცი, როცა დედა ესე იგი რას არ გაიგებ ამ უნივერსიტეტში რა? რა გაიგე რა? მოკლედ ესე იგი იაზონი გაქცეულა საქართველოსთან და ოქროს საწმისი არ წაუღია. დედა ჩემი სიკვდილი. იაზონს წაუღიო ოქრო, წაუღიო საფორკერ გაუზიდია. ეს ეს ოქროთ წაიო იაზონ. ესე იგი ეგა თამაშობდა და ლომბარდს წაიტყო. არა, ეთქობა კი ეგარ მე თავიდანი არ მომწონდა. არა, დედა, ლეგენდა. ლეგენდას კაცო. ლეგენდა მოუყევი უბრალოდ ნამდვილი ამბავი კი არ არის რაღაცი. შეხო არ გადაირიეშვილო რა ლეგენდები დაისამბო. ბაგისტის ფალი ამხელა კორპუსი მაგ ჩაბარებული კაცო შენ მაგრამ მოწმილი ხო არ გოდივა დედიკო. ვაიმე რატო გამი? გოგო გამოდიეთ იმ ამასაც. და საჭმელი აგერდებს და აიღე არ იცი სად დევს. აგერდებს მაგრამ გაცხელებას. გაცხელებულია საჭმელი. უი
ლუდი სადა? ლუდი და ჯანდაბა შენ კიდე რა. აი მართლა ჯანდაბა შენ კი შვიცი ჩემი დედაც და ჩემი ამ ოჯახში შემოთრევი საათიც წადი ფასარა. ვიძოს არ მათქმევინეს მაინც. წადი ახლა თავი დაღალი. მაგასე მე რემონ მეგვიყვები ეგვის თანაც ამ ნახე. რა სწყვები? არ მინდა ახლა რაც მინდა ჭოროობაში გამომივა. დედას დაფიცე. მე როზა. აბა ნახე ერთი. აი მე მგონი მომეცი აბა მეორე ხელით მომეცი დედიკო. აბა? აბა რა არის? სახელიშვილო? ეკა. ეკა გენაცვალე, ხო. აბა როგორი ბიჭი არის ესა? ესა ეხლა რასა ფიქრობ შენ? როგორი ბიჭი არის? ჩემი ბიჭი არის მაღალი, შავგრემანი, ახმახი. ხო, რა თმიდა ეხლა მაგისი თქმა ისედაცა ჩანს. აგე მაღალი, შავგრემანი, ახმახი. ო, ეკა. აი მე, ისა, როზა, რაღაცა ეს ბიჭი არ მომწონს მე. რაღაცა ცუდი აურა აქვს. თითქოს რაღაცა სულვაშებში მალავს ესა. უშებში მალავს? ჰო, აგი. აი მე არა, უშებში არ აქვს ჩემ ბიჭს. როგორ არა აქვს შვილო? აქვს, უბრალოდ არ გეუბნება, მალავს ეკა. არა, მართლა არა. აი დაჯო არ შეცდებოდა ეკა, დაჯო არ ცდება, ისე მკითხავს. ეთყობა აქვს უშებში და ტუჩიში მითხ შეკეცილი. ეგ მალავს. და რო აკეთებ მე გამოა შეცდება. რას დასუსხავს როზა? მედუზა. რა მედუზა? თუ რაზე ვლაპარაკობდით? ხო, რა მნიშვნელობა ხდება? თამარი არა, შულო ეხლა ჩვენ ერთ ხეთ კარგი გვინდა. კარგი გვინდა ეხლა, დაგსუსხავს თუ რასაც გიზავს? ხო, ბედი რატო გაქვს ჩაკეტილი შენა? ბედი არ გეხსნება, რატო არ გეხსნება ბედი შვილო? ბედი. ახლა ჩანს რაღაცეები ჩანს. არა, არ გაქვსნია დედა ბედი. არა, ისიც არის ხა 1-2 ჯერ მქონდა მცდელობა, მაგრამ ნუ ერთხელ მამამისმა შემოგვისწრო, მეორედ თავის ძმა მოვიდა ადრე სამსახურიდან და ის რაღაცნაირად. ხო, აგი იმიტომ გითხარი ახლა ეგ ამბავი რომ აქ ასარკესავითა ჩანს ყველაფერი. აი როგორც მე შენ გიყურებ ისევ ხედავ აქა. აბა მიდი ერთი გული გამიხსენი. გული გაგიხსნა? გული გამიხსენი ერთი, აბა მიდი. ვაიმე, რასაკეთებს ეს ბავშვი? არა. აი ესა როგორი ისეთი გულუბწილობა არ შეყოფილა, ჰა, რა უთხარი და რა გააკეთა? არა, მე შენ გეტყვით რაღაცასა. ამასა არ უნდა შენი კარგი. ამასა არ უნდა შენი კარგი ამბავი. ამ ბიჭზე უნები. ბიჭზე. არ უნდოდეს ეხლა ძალიან კარგი ბიჭია. ვუყვარ ვარ. სხვათა შორის ჯერ სექსიც არ გქონია. არა. ნახე. ნახე როგორ არის გაფანტული. სექსი ქონდა შვილო. აგე როზა, 4 ჯერა ქონდა შვილო, ოღონდ არ გეუბნება. არ გეუბნება. ეგა. დაჯო არ ბანდა. არასწორია. დაჯო არ ცდება გეუბნება, ესე იგი თქვენ გავგიზდები, ახლა გადავდირები. დაურეკე, ამა დაურეკე. ჯერ ქონდა, მე აღარ ჩავერევი შვილო. რა თმიდა რა? სხვისი ცოდვა ისაც არ ხარ? ხო. ჩემო სიყვარულო კი არა, შენ მატყუ არა და არა ადამიანო კაცო. შენ როგორ გაბედე და როგორ შემაცდინე? აბა, მიყვარხარო, მე უბნებოდი არასდროს და მომაჩვე. ვე, არასდროსია და თურმე სექსი გქონია. ჰო, გადაგუე. რაღაცა არ გქონია, გქონია. 4 დაჯო და იდა არ შეცდება. დაჯო არ შეცდება. ვაიმე, სადაც დაგჭი, დაკაპუდავი ხო? არ რასმა რასაც ყვე იდიოტოში შენ გაიხარე დაჯო არა ეგ არის ეხლა როზა ბავშვი შენ გაიხარე რატო მე რატო დაგავიხარე რაც სიმართლე იყო ისავ თქვი დედამის მამე ხომ მოტყუებით გამათხოვა ჩემ ადეიდაშვილმა ხო და თავი შვილი უნდოდა ეხა რომ სიყვარულით გაეთხოვები რა და ო არ ჩაუვიდა აი რა არის აი მე როზა რომელი საათია 11-ია გო. რას ლაპარაკობ, კაცარი? აგე ვანუარი მთვრალი მოსული ეხლა იგინება დედის ხასა და ხო და ეხლა დროზე მიალაგე გამარტო ხოლმე. ხმა გაიგებს, მაგამბავს და სწის მოყოლიზე. მე ვერდი ფანტაზიორებ. რა ფასი? ამოდი აბა. აბა დროზე. არა და აღარ ჩაკერე ხამა. მიდი ვანუარი, ვანო. ვანო. მოგესალმებით ქალბატონებო და ისევ და ისევ ქალბატონებო. დღეს დიდი დღეა. მრგვალი თარიღია, უფრო სწორად ორი ერთმანეთზე გადაბმული მრგვალი თარიღი. დღეს 8 მარტია, ასე რომ გილოცავთ ქალბატონებო, დღეს თქვენ შეგიძლიათ გამოხვიდეთ სამზარეულოდან და დაისვენოთ. ანუ დღეს ქალების და სვენების და მამაკაცების შიმშილის დღეა. დიდი მადლობა.
მოკლედ მამაკაცებო, მიართვით თქვენ საყვარელ ადამიანებს საჩუქრები, გაულამაზეთ ქალბატონებს ეს დღე, გაულამაზეთ ქალბატონებს 8 მარტი, რათა თქვენ დაგითენდეთ 9 მარტი. მაშასე ვიწყებთ ჩვენს კონცერტს და პირველი დღევანდელ დღეს ქალბატონებს მიულოცავს პირველი ლედი და მეხუთე პრეზიდენტი, ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი. გამარჯობათ. მოგესალმებით. ყველას მოგესალმებით, წამყვანსაც და წასაყვანებსაც. ძირფასო ქალბატონებო, მინდა მოგილოცოთ 8 მარტის საქალაქთაშორისო სასწაული დღე და მინდა ერთი სიმღერა მოგი უკაცრავად საჩუქარს, რა ქვია, სხვა ქართულად. ზღვენი ქალბატონო. ზღვენი. და მინდა ერთი სიმღერა მოგიზღნათ. Happy birthday to you. Happy birthday to you. უკაცრავად, ქალბატონო სალომე. დღეს 8 მარტია და მაინტერესებს უბრალოდ რა შუაშია ეს სიმღერა დღევანდელ დღესთან. ოი, ბოდიშეთ, მე ქალთა დაბადების დღე მეგონა. მოკლედ, ვულოცავ ყველა მანდილიანს. ისე მიყვარხართ, რომ თქვენი სიყვარულით დავთვე დავთვრი. დავითვრი. დაიცა ქართვერი, ქართვერი, დავთვერი. თქვენი სიყვარულით დავთვერი. ეს დღე ქალთათვის ბედნიერობის დღე დაქცია ერთმა დიდმა ქალბატონმა, კლარა მისკევიჩმა. ეს სიყვარულობის დღეა. სხვათა შორის, მე ძალიან მომეწონა ბატონი კვიციანის ინიციატივა, რომ ის დაძებნის შეყვარებულებს და ერთმანეთში შეწყნავს. მადლობა ყურების დღეისთვის, ნახვამდით. დიდი მადლობა ქალბატონო სალომე, დიდი მადლობა. გავაცილოთ აპლოდისმენტებით ქალბატონო სალომე, ჩვენ კი ვაგრძელებთ ჩვენს კონცერტს და შეგახსენებთ, რომ კონცერტიდან შემოსული თანხა გადაირიცხება შინაბერა ქალთა ფონდში, არა კაცი იყოს ფული, რას დავეძებთო. მაშასე მეგობრებო, მივესალმოთ ყველასათვის საყვარელი და მონატრებული ტრიო ზუა. აპლოდისმენტები. მოგესალმებით ზვირფასო მაყურებლებო და ტრიო ზუა, ყველა ქალბატონს გილოცავთ 8 მარტს. გილოცავთ, გილოცავთ. რა თქმა უნდა, 8 მარტი ეს თვითონ გასასწაულია. არ შეიძლება რომ ქალბატონს არ მივიდეს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. პატარა ისტორია მახსენდება, ესე იგი, 74 თუ 76 მოიგოდია და მე და ალა ბარისონა ვარ. არხანგელსკი ჩასულები კონცერტიმა. არხანგელსკი, ხო და არა, ბოდიში არხანგელსკი არა. საратовში კი არა და საратовში არ ვარ. იმაში, რა ქვია, ბიჭო. ჩიტაში ვარ, ჩასულები ჩიტაში და აგა შეიკრება ეს ხალხი, კაცო, სავსეა, დარბაზი ითხოვენ ჩვენ გამოსვლას და ეს ფარდები ხო არის ჩამოწეული სემისტი, ხო და ამ დროს, ბიჭო, არ ჩაქარა შუქი? თელ დარბაზში ჩაქარა შუქი. SSR-ის შუქი ჩაქარა, წარმოიდგინე. აბა, რა ვქენი მე? ხავწი ეს ფარდა და თავი გავყავი ესე. ჩიტა ზუთხალი, ჩიტა კონცერტი აღარ იქნება თქო. ინტუჩი მოიფიქრე, იქნება. ისე არა, რას გინდა დისკვით, მაგრამ ადრე ხო რაღაც სხვანაირი 8 მარტი იყო რამე. სხვანაირი რაღაც აზატი. რა, რა იყო ახლა ისეთი რა იყო? ბიჭო, როგორ გიცხა ახლა თბილისობის არ იყოს. სხვა აზატი ყოდა. ქალი სხვანაირი იყო მაშინ რა. აი ეგაცი ძურა. მაშინ უფრო ახალგაზრდა და სიმპატიური იყავე ახლა აი ეს. მოიცა ვერ გავიგე. ეხა არა, ვარ ახალგაზრდა სიმპატიური. მე მე. ახლა ხარ მელოტი სიმპატიური. შეგეძლო რა გამიხსენა ბიჭო? შენ მასე თუ მიყურებ, მე საერთოდ მელოდი დავიბადე, შეგაცო? ამას რა უნდა გაწოს? ზუაში რა უნდა, ეს უნდა იყოს კომედი შოუში. მაგათ ხოისკო შემდეგ კომედი შოუს ბიჭებთან მაქეიფა, ესე იგი მეტი არ მიდარაფე გამიგეში ვაგო. მაგათა საჭეს ვერ შეჭამ. გამიგეჩნო. ვიცნო, ყველას ვიცნო. ხო და ერთი აი რამართან დაკავშირებით, ქალზე მინდა რომ ბიჭებო ლექსი წავიკითხო რა, ქალზე რა. უშენ შემოგევლე. მიდი აბა შენ შემოგევლე. ქალი არის ცეცხლის ალი.
ქალი არის ალუბალი. ქალი არის ფორმით მსხალი. თუ შენია, მიდი და აკრისოთი. ახსოვოთ. მაგ მაიმუნობას თუნდაც ვიმღეროთ, ერთ კაი სიმღერა. გაუშვი, საქმეს მივხედე. როგორ დავემდურობე რვა მარტი მოგვა და გაკა ფიქრობა რა გიყიდოდა როგორაც აგაჩხუბო ხამა შენს ნახვას ამოყავს მზე შენს წამალს ამოყავს თმა მხოლოდ მეგიყვარ დედა გაფიცებს სამივე ხამა ვარდები გაზრდაცე მაინც მოგაწონებთან გაშუქებ ძალიან ბევრს ვარდივით დიდი მადლობა ტრიო ძუას მაგძელებს ჩვენს კონცერტს ახლა კი ჩვენს სვირფას ქალბატონებს რამარც მიულოცავს თვით გამოცხადებული პოეტი აკაკი ჭავჭავაძე აპლოდისმენტები გაიხარეთ მადლობთ რომ მომიწვიეთ და ახლა ჩემი პოეზიით მიულოცავ რამარც ქალბატონებს. აშასე, დავიწყოთ. ქალები? აბარა. ყვავილები? იასნია. თაიგული? შვენიერია. გაიხარეთ? ასევე მაქვს ბიჭის და გოგოს ურთიერთობის შესახებ ლექსი. დავიწყოთ? დავიწყოთ. გოგო მოგწონს? დაურეკე. გენატრება? რაჯობია. ქალისით პო? მითუმეტეს. ელეგანტური? ნუ რას უკაცრავად. გაიხარეთ. აი ეს შემოთავაზეთ. ბატონო აკაკი ძალიან გთხოვთ, გავკადნიერდები და გეტყვით რომ არც რითმა გაქვთ, არც ნამუსი, არც სინდისი საერთოდ. არა არა. როგორ შეიძლება ესეთი? სხვათაშორის რითმიანი ლექსებიც მაქვს. და ახლა შემოგთავაზებთ. შეიძლება ქალბატონების დღეა, ცეთ პატივი. კი ბატონო, რითმიანი ლექსი შეყვარებულ ქალზე. ისმენთ. გაზაფხულის საღამოა მრგვალი ხიდან ხეზე გადაფრინდა ქალი. გაიხარეთ. რა ბოდიალო, ბატონო ვაკაკი, ვერ გავიგე თქვენ კაცო. ვარ ის შეყვარებული ლექსი კაცო. ა კიდე მაქვს. რა კიდე გაქვს? რა ქალი გადაფრინდა? როდის გადაფრინდა ქალი? კიდე მაქვს ძალიან შეყვარებული ქალზე ლექსი. ძალიან შეყვარებული ქალზე. ისმენთ. გაზაფხულის საღამოა უფრო მრგვალი ხიდან ძალიან შორ ხეზე გადაფრინდა ქალი. გაიხარეთ. ბატონო ესეც ჩემგონი ძალიან უპასუხეს გამბობდანები. არა, ბიძამი თუ შეიძლება ახლა. არა, ერთი ძამი კაცო. აბა ვეთეს კონცერტი ახლა შეიძლება და მე. ეს ლექსი ქალბატონებზე რას ამბობთ ახლა კაცო, ვერ გავიგე კაცო. კი ბატონო, ლექსი ქალბატონებზე ძალიან კარგი. თქვენ თუ იცით მაგალითად ესეთი ლექსი, რომელიც არის უნიჭო პოეტზე. არა, ეგ არის, ხო? აი, გეტყვით. გაზაფხულის საღამოა მრგვალი როგორც სონეტი, სცენიდან ხალხში გადაფრინდა უძიშო პოეტი. მე ვძალით ახლა ახლა თუ შეიძლება. გამძალით გაეტრიეთ ახლა. ავხედი ეს. გავაგრძელოთ ჩვენი კონცერტი ძვირფასო მეგობრებო და მოგეხსენებათ თავიდან გამჩენმა შექმნა მხოლოდ მამაკაცი, შემდეგ იფიქრა რომ ეს რატომ უნდა იყოს ჩემზე ბედნიერიო და ქალი გაუჩინა მას. ამიტომ მივესალმოთ ყველასათვის საყვარელი და უკვდავი დუეტი დაასრულებს დღევანდელ კონცერტს. ლიდა და ლადო, აპლოდისმენტები. ორმოცდახუთის გახდი დღეს და თითქოს დიდი ხარ სამოთხის ჭუჭრუტანა ხარ ჭანჭურის კვირტი ხარ აი ლალა ლულა ჭუჭელიც დაგირეცხია ბაზარშიც მიდიხარ
ოქროს ბიჭი ხარ, სექს ბომბიჩი ხარ. არ ვიცი რატომ მიყვარ ხარ, რამადლიტრიალებს, რამადლიტრიალებს. კეფაზე როცა გიყურებ, თვალი მისრიალებს. აი ლადოლიდა, ყველა სიმღერას გაჩუქებ, რაც დამიწერია. შემოძვამ სხვილო შუახნის ბერია. დუკ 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 ამოხთა გული, დუკ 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 გადარეული, ბახ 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 გვამონებს ბახუსი. შევსებულია ჩიკ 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 შაის ჩიქები, ჩიკ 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 ავჭიკ ჩიკდები თავში რომ დამარტყამს გრადუსი. როცა ჩემს ლადოს ვუყურებ, მეწყება პრანჭვები, ხოხმის ყელი რომ გამშვენებს ბურვაკის კანჭები. აი ლადო ლიდა, ლიდამ და ლადომ გაადგეს ერთურთის გულები. ლიდან დალები, ლადუმ დულები. ტყუპ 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 ექთავი ამბობს, ტყუპ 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 ადრე ამბობდა, ფუკ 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 გამცვივდა ქოჩორი. და დღევდა ღამე, ბუხ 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 გულიდან ვისვი, ჩუხ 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 ჩუხჩუხებს ისლი და მიქრის ცხოვრების ჩოჩორი. კის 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 კოცნის მოტივი ვნებების, ლოკომოტივი მიმყვაფრეს ჯადოსნულ ხარეში. გავი მეოროდ ბის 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 პუბლიკის ხომით, ბის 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 მზეჩა ესენა ხაშლამის დიდ ოკეანეში. მზეჩა ესენა ხაშლამის დიდ ოკეანეში.